სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრ ბატონ ირაკლი ჩიქოვანს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით ყველას და გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო საქართველოს ყველა მოქალაქეს, რადგან ქართული ჯარი ყველა პატრიოტისათვის არის დიდი პატივისცემისა და ნდობის სიმბოლო, ინსტიტუტი, რომელიც საზოგადოების ურყევი მხარდაჭერით სარგებლობს. ქართული ჯარი ისტორიულად მთელ საზოგადოებასთან, ჩვენს ეკლესიასთან ერთად იცავდა ჩვენი სახელმწიფოს უმთავრეს ღირებულებებს, სამშობლოს, ჩვენს მიწა-წყალს, მის ნიჭიერ და ტოლერანტ ხალხს, მრავალსაუკუნოვან ქართულ კულტურასა და იდენტობას. სწორედ ეს ქართული იდენტობა გვეამაყება თითოეულ ჩვენგანს, ჩვენს მხედრობას და ის მუდამ იქნება ჩვენი თვითყობადობის და განვითარების სიმბოლო. განსაკუთრებით გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენ სამხედროებს, თითოეულ ჯარისკაცს, ყველას ვინც ემსახურებით ჩვენს სამშობლოს. თქვენს პროფესიონალიზმსა და პატრიოტიზმზე დგას ჩვენი სამშობლოს სიძლიერე. თქვენი შრომა და ყოველდღიური ძალისხმევა არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და მისი მომავლისთვის. მრავალმა თქვენგანმა არაერთხელ გამოავლინეთ სიმამაცე და მებრძოლი სული ქვეყნის თავისუფლებისათვის ბრძოლებსა და საერთაშორისო მისიებში. სწორედ ამ ბრძოლებში კარგად გამოჩნდა, რომ დღევანდელი ქართული ჯარი ამაყად აგრძელებს ჩვენი წინაპრების მხედრულ ტრადიციებს. კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს მადლობას გიხდით თითოეულ თქვენგანს სამსახურისთვის, თავდადებისათვის და სამშობლოს ერთგულებისათვის. მინდა თქვენთან ერთად დიდი მადლობა გადაუხადო თქვენს ოჯახებს, რომლებიც გაძლიერებენ, ზურგს გიმაგრებენ და თქვენს წარმატებებს იზიარებენ. მადლობა თქვენს მშობლებს პატრიოტების აღზრდისთვის. თავდაცვის ძალების დღე განსაკუთრებით მინდა მიულოცოთ ჯარისკაცებს, რომელმაც სწორედ ამ სიმბოლურ დღეს დადეს ფიცის. ერთგულად ემსახურონ სამშობლოს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იქნებით ჯარის ღირსეული წარმომადგენლები და კიდევ უფრო გააძლიერებთ მას. ხოლო ქართული ჯარის დიდი ოჯახი თქვენს გვერდით იდგება ყველა ამოცანის და მიზნის შესრულების გზაზე. თანამედროვე გამოწვევების პირობებში ჩვენ გავაგრძელებთ და გავაძლიერებთ ძალისხმევას, რომელიც ემსახურება ჩვენი ჯარის გაძლიერებას, სათანადო აღჭურვას, მსახყოფნის ამაღლებას და თითოეულ თქვენგანზე ზრუნვას. ქართული ჯარი თანამედროვე გამოწვევებისა და რეალური საფრთხეების გათვალისწინებით უნდა გახდეს კიდევ უფრო უკეთესად ადაპტირებული ტექნოლოგიურ ცვლილებებთან, სათანადოდ აღჭურვილი და მომზადებული, თითოეული სამხედრო კი უფრო მეტად დაფასებული. რეგიონში შექმნილი გეოპოლიტიკური მდგომარეობის გათვალისწინებით მნიშვნელოვანია რეალობაზე დაფუძნებული დასკვნების გამოტანა და ასევე საზოგადოების კონსოლიდაცია, ჯარისა და მოსახლეობის ერთიანობა. ჩვენი ჯარი, დიდი ოჯახი, არის ინდივიდების ერთობლიობა, რომლებიც ემსახურება უმაღლეს სახელმწიფოებრივ მიზანს, დაიცვას ჩვენი სამშობლო. თანამედროვე თავდაცვის ძალების მშენებლობა ეფუძნება არაერთი თაობის შრომას და თავდადებას. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ყველა ვეტერანს, მამაც, ღირსეულ და გაუტეხელ მებრძოლებს, რომელთაც არაერთხელ დაამტკიცეს თავიანთი გმირობა და თავდადება. ბევრი ვეტერანი დღესაც აგრძელებს სამშობლოს სამსახურს და ახალგაზრდა თაობას გადასცემს თავის გამოცდილებას და პროფესიულ ცოდნას. თავისუფლებისათვის და გლობალური მშვიდობის უზრუნველყოფისათვის ბრძოლაში ჩვენმა ქვეყანამ ძიმე ფასი გადაიხადა. მრავალი ქართველი გმირი, თავდაცვის ძალების წარმომადგენლები, თქვენი თანამებრძოლები შეეწირნენ სამშობლოს დაცვას, მშვიდობასა და უკეთესი მომავლის უზრუნველყოფას. ქეც ვიხრი თითოეული გმირის სამხედროს წინაშე, რომელთაც საოცარი თავგანწირვა, გმირობა და სამშობლოსადმი ერთგულება გამოავლინეს. ჩვენი გმირები არიან ჩვენი სიამაყის საფუძველი, რომლებიც განასახიერებენ გაუტეხელ საქართველოს, რომელიც არასოდეს დათმობს თავისუფლებას. თავდაცვის ძალების დღე მინდა მიულოცო ჩვენს დაჭრილ, დაშავებულ, დაუმარცხებელ მებრძოლებს, რომელთაც დამრთელობა შესწირეს ჩვენ ქვეყნისა და მსოფლიოს მშვიდობის დაცვას. მიუხედავად ამისა, ისინი თავიანთი გაუტეხლობით, ბრძოლის უნარიანობით დღესაც უდიდეს სიამაყას იწვევენ, ემსახურებიან სამშობლოს და საამაყო გამარჯვებებით გვახარებენ.
თანამედროვე ქართული ჯარის ჩამოყალიბებაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს. სურს მადლობა გადაუხადო მათ საქართველოს და თავდაცვის ძალების ურყევი მხარდაჭერისთვის და ათწლეულების განმავლობაში მის გაძლიერებაში შეტანილი წვლილისთვის. დღეს, როდესაც საფრთხეშია უსაფრთხოების ევროპული არქიტექტურა, მიმდინარეობს რუსეთის აგრესიული ომი უკრაინაში, მნიშვნელოვანია პარტნიორული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერება. დარწმუნებული ვარ, რომ მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან მომავალში კიდევ უფრო გაღმავდება და გაძლიერდება. კიდევ ერთხელ თითოეულ სამხედროს და მთლიანად საქართველოს ვულოცავ დღევანდელ დღეს. თავდაცვის ძალებს და მის თითოეულ წარმომადგენელს ვუსურვებ წარმატებას. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. მადლობთ ბატონო მინისტრო.